თქვენი აზრით, პირველ რიგში რა პრობლემის მოგვარებას უნდა მოხმარდეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი? Ნუ პირველ რიგში ეს არის რომ შეშა. Თავარი პრობლემა შეუშეშოთ არის ხალხი. ვერ მოაქვთ. Და 18 წელიწადია, 40 წელია ვსვავ ტალახსა. გაკეთა ორჯერ სამჯერ ესას გასასუფთავებელი ყველაფერი, მაგრამ არ გამართლებს. გარდა მაგისა გზაკეთებოდა შუამდე მოვიდნენ და კიდე უნდა გაგზელდეს ალბათ მომავალშიო გითხრეს. არ გაუკეთეს სანიაღრეები, აგერ მოვიდა წყალი აქედან, წაიღო ნახევარი ყველაფერი. გაზრი არა გვაქვს. დაპირებული იყვნენ ჯეიხანი რო გავიდა, მაშინ შეგვიდნენ რომ 3 კილომეტრში ვინც სოფლები იქნება, ყველა მომარაგდება გაზით, ნახევარ ფასად. გაზით ნახევარ ფეგი არა მთლიანი ფასი არა ეს მოყტანია ჩვენთან გაზით. პირველ რიგში გზის პრობლემა, რადგან ჩვენ ცენტრალურ გზიდან მოცლებული ვართ 4.5 კილომეტრით და ეს რა თქმა უნდა ვართ მაღალმთიანი სოფელი, ეს პრობლემას ქმნის ყველაფერში და თუ გზის პრობლემა გადაწყდება, ანუ მოასფალტდება, მაგრამ თუ არ გაკეთა სანიაღური არხები, ეს ტყუილა ჩაყრილი ფული იქნება წყალში. ძალიან ცუდი გზა გვაქვს. ამ ავტობუსის მისადგომად და ისე და ჩაულებრივად ვერ მო პატარა მანქანა ნორმალურად ვერ დადის, რომ სუფთადია რო ადამიანი მან სუფთად გახვდა რამე სოფელში. არ გვაქვს გზა ნორმალური. ვითომ მოხრეშ ეს მანამ არ არის ისეთი როგორც საჭიროა. წყალი ჯერ გვაქვს და დეკემბრის შუარიდან ეგეც არ გვექნება, იმიტომ რომ გაიყინება სათავეში და წყალს აღარ გვექნება. ინტერნეტი არ გვაქვს, ახალი თაობა მოდის და იმათ ჭირდებათ, რომ გაეცნოს სოციალურ ქსელებსაც, ისიც ყველა ყველაფერი ინტერნეტი საჭიროა. გაზი ჯერ არაფერს არ იძახიან გაზზეც, არც გაზი არ გვაქვს. სოფელში ვერ შემოხვალ მაგალითად. გზას რომ მოწესრიგა მაგარი. გვაქვს წყალზე პრობლემა, ჩვენ წყალს ვაფთ ძალიან ცუ წყალს. არი გავფიტრავი და დაჯი ხახი დაიხოცე მახსის მითა. გავფიტრავი წყალი არა ნორმალური. მოდის ფული გვირისხავენ, ფული კეთებმართალებმა რაკეთებ არ ვიცით. მოვა წყალი, ჩვენი დღეს წყალზე ფიქრობთ. გზა ისე რომ თუ ცოტა დიდი თოვლი რომ მოვიდეს, ცოტა დიდი რა, უკვე მარშრუტკა ვერ ამოვა. შეღმართი, ამიტომ უნდა ჩავიდონ აგარაში ხახი და იწოლონ. წყალი ისევ ყოველ წელიწადს კეთდება, მაგრამ ისევ არ არის ისეთი როგორიც უნდა იყოს. ისეთი ნალექი აქვს, რომ არ ვიცი რა. სუფერა სოფელი გადასულია მაღალთიან სტატუსი ეკუთით, ჰებულობენ იმ შეღავათებს, რაც მაღალთიანს სოფლებს ეკუთით, მარტო ჩვენ არ დარჩენილია. ვის არ მიმართეთ, ვერ მივახციეთ იმას, რომ როგორმე გადავიდეს ჩვენი სოფელი მაღალთიან რაიონში. კრება რო ჩატარდეს, ერთი შენობა რა გვაქვს ისეთი, რომ მივიდნენ ეს ხალხი და დასახლდნენ. ერთი კლუბი ხონდა რკინიზის გარშემო, რკინიზის შენობა იყო ინგრევა ეს კლუბი და აღარავინ აღარაფერი აშენა მის მიერ და რა ვიცი. ძირითადი პრობლემა არის აი ახლა ზამთრის პერიოდი იწყება. გვაძლევენ ისეთ პერიოდში იმასა, ბარათებსა რომ ასე იგი უკვე გაყინულია ყველაფერი, გზა დაკეტილია, ამასთანაც წავედით წვიმაში 4 დღე იდგა მანქანაში და გაგვიუკდა ბარათი. წამოხვალ დაგაჯარიმებენ. არ უნდა მოგვაქციოს ყურადღება, არავინა, არავინ არაფერზე არ გვაქციოს ყურადღება, არ გამგებელი, არ გუბერნატორი, არავინ არ მოდის არაფერ. მტკვარი ჩამოდის, აგერ მდინარე ჩამოდის და ვერ შევყავს, ვერ ავწყავთ, რა არის საწყავი სისტემა არ არის, რომ მოვწყავთ. წყალოთ ან წყალსაკაცის მოტორებით, შლანგებით რაღაცა უბედურება რა. აი მაგის გასარწყავება არ არის პრობლემა, მაგაზე რომ მოხედონ.